არ უნდა ვიტყვი გამარჯვებას. ეს მიმართულება ახალი პოეზიის. თაკოს გაუმარჯოს. ჩემი უმნელი ბავშვიო ჩმენხეთში გაიზარდა. ხო არ გაბრაზებენ? გვი რამე სასაცილო ბიჭო? ა? აი, ბოდიში რა შემოგეჭერი ვანიჩკა რა და რაღაც ჩემი გულის ტკივილი მაქვს რა და აი ამ ლექსში რაღაცნაირად რა. აუ ბატონო დავით, აი ოქტომბერი რომ ახსენება და არჩევნები, აი მაგრა გამიტყდა რო წააგეთ რა. მაგრამ ამედ გაასწორა რა. ჩემი ძმა გამოუშვეს დო. ვინ იფიქრებდა რომ მაგას თუ გამოუშვებდე რა. აი საქმეზე გადავალ, ხო? კი. ეგ სანიშნი მაქვს ჩადებული. კაროჩე ესეთი ლექსია რა. პირობითად დავარქვი ჩემო საქართველო რა. დაიწყე, დაიწყე. რაღაცა კეთდებოდა. გზები იგებოდა. ხალხი ირჯებოდა, ფულიც იჭრებოდა. სტინგის ჩამოყვანა ძვირი გვიჯდებოდა. მშიერი ხალხი ამაზე გიждდებოდა. ქუჩაში დანიანი აღარ შეგხვდებოდა. მანქანას დატოვებდი მთელი დახვდებოდა. ამ კარგის ფონზე ცუდებიც აკეთე. ბაჩო და ვანიჩკა ციხეში ჩაკეტეს, ნუ. რა კარგად იყავით, სულ არ გიჭირდათ. ნახ-ნახევარამ სანამ არ მიგჯირყვნათ. ბევრმა არჩევნებზე დაბინდა გონება, ეგონად ოცნება მიცემდათ ქონებას. მაგ ჭკუაზე აბაკი ბიძინა, როგორც კი ისქესა, ეგრევე იძინა. თქვენ რომ წააღეთ, მაგარი გავჭიროთ. ნალი კი არა, იმენა გავჭიროთ. მაგრამ ღირსები ხართ. მე ხომ გაფრთხილებდით. საზღვრებს კიდევ წევენ მართლა მოძრლები. ალბათ გენატრება ძველი ფუფუნება. ისევ მომინდომა ბიჭმა დაბრუნება. მართლა აღარ ვიცი, უკვე ვიღას ვენდო. მართლა საცოდაო ჩემო საქართველო. ხალხი დაიღალა, ამას გულით მოვთქვავ. აწი ვიღა მოვა, ჩემი დედა მოვა. იზვინით რა. იზვინი რა ვარ. მაგარი გრუზი ლექსია და იზვინი რა, დავიგრუზე ცოტა. ვან გამო რა თუ მინდა. გარაჟში ბიჭები ჩავედა. კაი გოცი, იზვინი რა დათკა ბრატ რა იზვინი. აი, ესეთი ლექსი იყო. და.